ბიჭო, მარელია, იცი რომელი საათია? ო, ვიცი. მადლობა. ახლა ეს ისეთი სისწრაფით მოდი და არ ვიციც რო ეთქვა, პრინციპში მნიშვნელობა არ ქონდა ამისთვის. საღამო მშვიდობით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ყველას მოგესალმებით და უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ კომედი არხის და ჩვენი გადაცემის ერთგული მაყურებელი ხართ. როგორც უკვე მიხვდით, ეთერშია გადაცემა ყველაზე მხიარული და ყველაზე სასიამოვნო გადაცემა, ანეკდოტების რვეული. მე მისი წამყვანი ნიკა არაბიძე გახლავართ. ჩვენ უკვე ვნახეთ მერვე ადგილი და ისღა დაგვრჩენია ვნახოთ მეშვიდე ადგილი. მეტი ღირსი მაინც არა ხარ რა. აი მოკლედ ამას ქვია ძმაო შეხმატკბილებული ოჯახი რა. თქვენ გენაცვალეთ. მეექვსე ადგილის ჯერია. დედა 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 ბიჭო 10 მეტრე დარჩა და დაგვეწევა შემჭამს. ერთი თქვენ გაგაცნოთ და მისი დედაც. ე არ არის კაი მოშიებული ეგ არა. თორე მე რა გენახე შენ? ერთი ანეკდოტი მეც მინდა მოგიყვეთ. მოკლედ წარმოვიდგინოთ ასეთი სიტუაცია, მამაკაცი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მამაკაცური ღირსება, დაახლოებით 50 სანტიმეტრი და ძალიან შეწუხებულია ამ ყველაფრით, ვის არ შესჩივლა ახლობლებს, ნათესავებს, მეგობრებს და ბოლო-ბოლო ერთმა მეგობარმა ურჩია, რომ ამა და ამ ადგილას ტბა არისო, მიხვალო ამ ტბასთანო, იქ ბაყაყი ცხოვრობს ერთიო და ამ ბაყაყს ეტყვი ცოლად გამომყევიო, ის გეტყვის არაო და 10 სანტიმეტრი დაგიმოკრდებაო. ნუ გახარებული კაციც გავარდა, მივიდა ტბასთან, ნახა იპოვა ეს ბაყაყი, მე ეუბნება ცოლად გამომყევი. არაო ბაყაყმა. ნუ შესაბამისად ამ კაცს 10 სანტიმეტრი დაუმოკრდა. ნუ გახარებულია, მაგრამ ესეც დიდიაო ჯერ 40 სანტიმეტრიო და კიდე მეორედ ეუბნება ცოლად გამომყევიო. არაო ბაყაყმა უთხრა. ნუ კიდე დაუმოკრდა 10 სანტიმეტრით. კაცი გახარებულია რა თქმა უნდა და იფიქრა რომ ბარემ მოდი სტანდარტზე დავიყვანო დაახლოებით ერთ 10 სანტიმეტრს კიდე მოაკლებიებო და წავალ ბედნიერი გახარებული სახლშიო და მესამედაც ეუბნება ბაყაყს. ცოლად გამომყევიო. შენ რა გამიტრაკე კაცო საქმე? არა, არა და არა, რა ვერ გაიგიო. ძალიან ცოტა ეს ადამიანმა რა რა ჩვენი ბრალია. ვნახოთ შემდეგი, ანუ მეხუთე ადგილი. აუ რა ცუდად ვარ ვიბრიდე ბიჭო, გასკდა თავი ბიჭო. აუ რამდენი დავლიეთ გუშინ ბიჭო ა? მაგრამ ნოდარი იჩმასვა ბიჭო, რამდენი დალია. ბიჭო, იგი მამამზეც რამდენს სვამს ბიჭო. აი ბიჭო. არა ბიჭო. შეხედე? ნოდარი? აი არ ყოფილა. აუ ბიჭო. მოდი აგე. შეხედე. აუ ბიჭო, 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 ბიჭო. რა რა ბიჭები? გაუმარჯოს. რა ვახართო იცი? აუ ცუდად ვარ ბიჭო. ბევრი დალია ხო გუშინ? ბიჭო, გუშინ მე რო წამოვედი, რა ფერი დრო გაატანეთ? რა ფერი და აუ. შენ არ ვიცი ბიჭო. არ მოუყოლიათ. აი ზუსტადაც გენაცვალე, მაგას ქვია დალევა, აბა შენ თუ გახსოვს რა მოხდა წინა დღეს, ეგ რა. მეოთხე ადგილი ვნახოთ. ხო და გოგო, შეუსწრეს პირდაპირ ორალური სექსის დროს. დედა? ორალური სექსი რა არის? ორალური გოგო, ანუ აი გოგო, სექსი, ოღონდ პირში. დედა? რომელ პირში გოგო? საყლაპავში? დედა? ამას ახლა ის რო უთხრა ტრანსვესტიტი რას ნიშნავს, შეიძლება გაგიჟდეს ადამიანი. ტყუილად. მესამე ადგილი ვნახოთ. ბიჭო, ეს ბამბანი რო მოგიტანია პანაშვიდზე რა, მკვდარი შეჭამს მაგას. ყვავილი რომ მომეტანა დასუნავს თუ რა? ო, მართალია, მართალია. მწუხარების მონაწილეობა. ობა, ობა, ქნით, ობა. საერთოდ რაზე მოდი მე თუ მკითხარ, რა გაიგებდა რამეს თუ რა? კიდევ ერთი ანეკდოტი მინდა მოგიყვეთ, წარმოიდგინეთ ველური დასავლეთი, რაღაც ბარი, ნუ ალბათ ეს ვესტერნული ჟანრის ანეკდოტია, ბარი და ჭიჭიკე და ბიჭიკე სხედან ბართან წრუპავენ ვისკს და ჭიჭიკე ეუბნება ბიჭიკეს. აი ნახეო ეგ რო ტიპიაო. რომელი? აი შლაპა რო ახურავს თავზე. იქ სამი კაცი დგას და სამივე შლაპა ახურავს. არა ბიჭო, აი ჩექმები რო აცვია რაღაც დეზებიანი. იქ სამივეს დეზებიანი ჩექმები აცვია. ხე შენ რა გითხარი, ამოიღო იარაღი, ბახ, ერთი მეორე მოკლა. აი ეხლა ცოცხალი დარჩა, ხო ხედავ, კი. რაღაც არ მევასება მაგ კაცი და მაგის დედა ცოტა ხანში. ასეთებიც ხდება ალბათ ველურ დასავლეთში, ჩვენ კი ვნახოთ მეორე ადგილი. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოქალაქე უნდა დაგაჯარიმოთ. კი, მაგრამ თქვენ მიბრძანდებით, ბატონო. სატყეო დეპარტამენტი, ეკოპოლიცია. მერე თუ ჩემი ძმა ხარ, თუ შემისწრებ დათვთან, მასთან, ზღარბთან, კიდე ხო და ქალთან. აი, რა ბიჭო, რა გითხარი. ქალთან რო ხარ, გენაცვალე მაგიტო თუ არა, დათვთან რო ვინმემ დაგირახვეს, ვინო ხერი მოგეკარება. მიდი და რამდენიც გინდა იგულავ. და ისღა დაგვრჩენია ვნახოთ პირველი ადგილი. შეგ. ვაიმე მიშველეთ ხალხო, ვაიმე ნენა. მიშველეთ. ჩამოვახდი ბიჭო. ჩამოვახდი. მაღალია. მაშინ ჩამოვე. მაღალია თქვა, შეაბდალა შენ რა. ვაიმე დედა, მიშველეთ! და მე თუ შენ მურემა. რა დავიდა აქ, ა? მიშველეთ ხალხო ვაიმე. რა დავიდა, ესე? დაიშველო ახლა უყურე. უყურე აბა. აბდა, ა? რა ვიცი აბა რა. ახლა კაცო. საქონდა თავში. საქონდა ბიჭო თავში. რა შოვები ბიჭო, რა შოვები? რა ვიცი რა შენ რა ვახარ? თუი ბიჭო, მე რა ვახარ? რა მერაი ბიჭო, ხელა მოსვერი მახარ, ა? რა მერაი? შენი თავი თუ აქედან რა ვინც ხარ? რომ არა მიშველე, შენ შემოგევლე მიშველე. შემიშველე ახლა ამას. ვაიმე დედა. აბდალია. მე იცი შენ? არ იქნე. უყურე. და უკვე მიდი ბიჭო, მე იტანებ სკალა. აი დედა. მიშველე რომ არა მაღალია. სად წევიღო? მე მე, სად უნდა წევიღო ბიჭო, მე აკვდე აგე. თუი აი სკალა დალია ბიჭო. ჰა? ჰა მიდი ახლა ჰა ჩამოვაი. ჩამოვაი. ჩამოვაი შენ. ჩამოვაი ბიჭო. მაცალე შენ ბიჭო. ჩამოვაი ბიჭო, ჩამოვაი. ჰა. მიდი ჰა. აი მასხარა ბიჭო. მიდი ბიჭო. აი რომ არა მეშინია მაღალია ბიჭო. ე ბიჭო მიდი ნელა წამოვაი. მეშინია რომ არა მაღალია თქვა. მიდი და ბიჭო რა უკვე. ბიჭო გინდა ამევიდე მანქანა? ა? ძმა, მე სიმაღლის მეშინია, მარტოობის კი არა. ია ხომ გითხარი აი რა დალია. ეგ მაგარი რომ არა მოიცა რომ არა რომ არა მიშველე მიშველე რა მეშინია. გადამრევს რა ეს ხალხი. რო ადიოდი არ იყო, მაგ სიმაღლე თუ მერე გაიზარდა ჟირიას ზღვის. ნუ მოკლედ ჩემო კარგებო დღეისათვის სულ ეს იყო. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ შემოქმედებით ჯგუფს, რომ ასეთი საინტერესო და მხიარული გადაცემა მოგიმზადეთ და ის ღა დამრჩენია, რომ საუკეთესო სურვილებით დაგემშვიდობოთ. უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში ისევ აქ, ისევ ამ ადგილას შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩუს.